ჩემი ფიქრით, ჩემი რწმენით ძალიან საინტერესო ვიდეო ბლოგი გამოგვივა პირველი დღეს, თუმცა დღეს სხვა ვიდეო ბლოგებსაც შემოგთავაზებთ. იმდენად საინტერესო დინამიკურად მიმდინარეობს პროცესები მსოფლიოში, კონკრეტულად ახლა ეპიცენტრი, რასაკვირველია, მსოფლიო მოვლენების ეპიცენტრი არის თურქეთი, სტამბული, ანკარა, ანტალია, მაგრამ ვიდრე იმ თემებს შევეხებოდე, რომლებიც აქტუალურია, იმ თემებთან დაკავშირებულ საკითხებზე ვისაუბრებ და კერძოდ ვისაუბრებ ერთ ფრიად საინტერესო ამბავზე. იცით თქვენ, რომ შაბათობით არის ჩემი საავტორო გადაცემა ფორმულაში, საღამოს 11-ის ნახევარზე იწყება, გადაცემას ჰქვია კონტექსტი და ხუთშაბათს პარასკევს მე ვმუშაობ ტექსტზე, ისევე როგორც მუშაობ ანონსის ტექსტზე. ხუთშაბათს ვწერთ ხოლმე როგორც წესი ანონსს. დღეს ვიდექი ერთგვარი დილემის წინაშე. ჯერ შეხვედრა სტამბულში არ დაწყებულა, ჯერ არ გამართულა ზელენსკი ერდოღანის შეხვედრა კი დასრულდა, არ მიმდინარეობს, უფრო ზუსტი რო ვიყო, ანტალიაში მინისტერიალი ნატოს წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებისა, სადაც რუბიომ უკვე გააკეთა ფრიად საყურადღებო განცხადება, მაგრამ ამ ყველაფრის მიუხედავად, როგორ შეიძლება ჩაწერო ვიდეო ანონსი კონტექსტისათვის, როცა მომრგვალებული არ არის, როცა დღევანდელი დღე არ არის გასული, როცა არ იცი დღეს რა მოხდება, არა პუტინი კი არ ჩავა, ეს კი იცი, მაგრამ მაინც ხო ბოლომდე სრულყოფილი ინფორმაცია არ გაქვს, ხო და ბევრი ვიფიქრე, ცოტა ვიფიქრე თუ ასე შემდეგ მე ჩავწერე მაინც ვიდეო ანონსი, რომელიც დღეს საღამოდან გავა ფორმულას ეთერში, მე გთხოვთ, გირჩევთ, მოგიწოდებთ, რომ ნახოთ ეს ვიდეო ანონსი, ხვალაც იქნება ეთერში, ჩემს გადაცემაში იქნება ეს ვიდეო ანონსი, მე კი ჩაგიკითხავთ იმ ტექსტს, რომელიც ახლა მონტაჟდება კადრები იქნება შერჩეული და დამონტაჟებული მასალა იქნება ფორმულას ეთერში. მე კი აკითხარით და ვიდრე წაგიკითხავთ, მანამდე ერთი ძალიან საინტერესო წინადადებით უნდა დავიწყო. ქალაქს და სამყაროს, შესაძლოა სხვაგვარადაც თარგმნოთ, მაგრამ ქალაქს და სამყაროს, ეს ასე ჟღერს urbi et orbi. და ტექსტს ვკითხულობ, 2025 წელია, იცით თქვენ, არ წავიკითხავ და თან წავიკითხავ, თან ზეპირად ვიტყვი. 25 წელია, 20 აპრილი, მართლმადიდებელთა და კათოლიკეთა აღდგომა ერთმანეთს დაემთხვა ერთ დღეს არის, შესაბამისად მართლმადიდებლური სამყარო და კათოლიკური სამყარო ზეიმობს აღდგომის დღესასწაულს. ხო და შესაბამისად ბუნებრივია, რომ პეტრეს ტაძართან წინამდებარე მოედანზე უნდა გამოვიდეს პაპი ფრანცისკე. ცოცხალი 2025 წლის 20 აპრილს ის მეორე დღეს გარდაიცვლება. ის ვერ ახერხებს, უბრალოდ გამოსვლას კი ახერხებს. ეტლით მას გამოიყვანენ, მაგრამ ასეთი კაცი, დიეგო რაველი, რომელიც არის მისი არქიეპისკოპოსი, წაიკითხავს იმ სიტყვას, რომლითაც ის მიმართავს დაახლოებით 45,000 მოქალაქეს შეკრებილს პეტრეს ტაძრის წინ მოედანზე და ეს სიტყვა, ამ სიტყვას ჰქვია urbi et orbi, ანუ ვიტყვი ქალაქს და სამყაროს, ქალაქს და მსოფლიოს მიუმართავო, ასე ამ სათაურით არის, ხო, ამ სახელწოდებით არის ეს სიტყვა როგორც წესი. მოკლედ 25 წელი 20 აპრილი აღდგომა დღე, რომი, ვატიკანი, რომის პაპის ფრანცისკეს სიტყვა urbi et orbi, ანუ ქალაქს და სამყაროს. და სიტყვა რასაკვირველია მნიშვნელოვანი, რომელიც აკითხარით, წაიკითხა დიეგო რაველი. urbi et orbi ამ სიტყვაში სხვა მასშტაბური აქცენტების გარდა პაპი ფრანცისკე იმხანად ცოცხალი და მეორე დღეს გარდაიცვლება ის ამახვილებს ყურადღებას კონფლიქტებზე. სირიის კონფლიქტზეც ლაპარაკობს, კავკასიაში არსებულ კონფლიქტზეც ლაპარაკობს. მშვიდობისაკენ მოუწოდებს სამყაროს, რასაკვირველია და მათ შორის რასაკვირველია ლაპარაკობს ერთი მსუყი აბზაცი უნდა დავარქვა, ხო, მსუყი აბზაცი ეხება უკრაინის თემას. და ეს აბზაცი ამგვარია. პრაქტიკულად სიტყვით თარგმანია, უკეთესი თარგმანიც რასაკვირველი არსებობს. მე ლევან სუთიძემ, ნათეოს სუთიძემ შევმთავაზა უკეთესი თარგმანი უკვე შემდგომ, რაც ჩაწერილი მქონდა ეს ვიდეო ანონსი და იმ ლევან სუბოდიშევ რომ მისი ვერსია არ გავა ჩემს ვიდეო ანონსში, მაგრამ აი რა ვერსიაც გავა, იმას კი ჩაგიკითხავთ. ნახეთ რას ამბობს
პაპი ფრანცისკე დე მკვდრეთით აღმდგარმა ქრისტემ მიანიჭოს მშვიდობა მრავალ წამებულ უკრაინას და შთააგონოს ყველა მონაწილე მხარე განაგრძონ ძალისხმევა სამართლიანი ეს უაღრესად მნიშვნელოვანი სიტყვა სამართლიანი და მყარი მდგრადი მშვიდობის მისაღწევად urbi et orbi მეორე დღეს პაპი ფრანცისკე გარდაიცვალა ეს 20 აპრილს წარმოთქმული სიტყვა თითქოს ბოლო სიტყვაა მის თითქოს დანაბარებია მისი თითქოს ანდერძია მისი მშვიდობის თაობაზე 26 აპრილს ანუ პაპი ფრანცისკე უნდა გაასვენონ სწორედ პეტრეს ტაძრიდან და პეტრეს ტაძარში შედგება ვატიკანიდან და პეტრეს ტაძარში შედგება უმნიშვნელოვანესი შეხვედრა მსოფლიო თავისუფლების ლიდერი ქვეყნის პრეზიდენტ დონალდ ტრამპს და თავისუფლების მსურველი თავისუფლების მოყვარე ხალხის ლიდერ ზელენსკის შორის განმარტოვდებიან ისინი იცით თქვენ ორი თავდაპირველად სამი სკამი იყო იქ მაკრონიც უნდა შეერთებოდა ამ შეხვედრას მაგრამ მე ორ სკამს დატოვებენ და პირისპირ დაილაპარაკებენ იმ თემებზე რომლებიც დღესაც კი აი რამდენი ხანი გამოხდა ხო მას შემდეგ 2-3 კვირა დღესაც კი საბოლოო ჯამში არ ვიცით ხვდებით ვარიაციები ინტერპრეტაციები არსებობს მაგრამ არ ვიცით რა უთხრა რა და როგორ უთხრა რა როგორ და სად კი არა როდის უთხრა რა მომენტში უთხრა ზელენსკიმ ტრამპს ორი ლიდერი გაანმარტოვდება და ეს არის ისტორიული შეხვედრა ალბათ გამოხდება ხანი გარკვეული პერიოდის შემდეგ და გვეცოდინება ჩვენ რა როგორ რა დროდის რა მომენტში ითქვა ამ შეხვედრაზე urbi et orbi ვაგრძელებ იმ ჩემი ანონსის ჩაკითხვას ხო ფაქტია თავისუფალი სამყაროს ლიდერი ქვეყნის პრეზიდენტსა და ომში მყოფ თავისუფლების მსურველი ქვეყნის თავარსარდალს შორის მოხდა რამაც არსებითად განსაზღვრავს სწორედ უკრაინის მომავალს urbi et orbi ამის შემდეგ ვიდრე დღევანდელ დღემდე თავისუფალი სამყარო ნელ-ნელა მიხვდა რომ ომი უნდა რუსეთს როგორ ვითარდება მართლაც ამის შემდგომ პროცესები ტრამპი აკეთებს ლამის ყოველდღე განცხადებებს იმის თაობაზე რომ ცეცხლი უნდა შეწყდეს და ამ ყველაფრის გამო ამ დინამიკის გამო პუტინი ძალიან გვიან იწვევს პრესკონფერენციას ამდენიმე დღის წინ და ამბობს რომ რაღაცა ასეა და რაღაცა ვითომ და მშვიდობა უნდა უკრაინასო მე არ მგონიაო რომ უნდაო მაგრამ თუ უნდაო აი თუ მაგარი ბიჭიაო სტამბულშიო 15-ში შევხვდეთო და მთელი მსოფლიო გაირინდება ამის შემდეგ გაყუჩდება ამის შემდეგ რამდენიმე საათიანი პაუზაა მთელ მსოფლიოში და ამ პაუზას არღვევს ზელენსკი რომელიც მოლოდინის ამებრ დიდოსტატურად თამაშობს მაგრამ ბევრი არ ფიქრობდა რომ ასე უპასუხებდა პრეზიდენტი ზელენსკი და ზელენსკი თქვა ოკეი სტამბული იყო სტამბული სხვა შორის ზელენსკის განცხადებას წინ უსწრებდა ტრამპის განცხადება ზელენსკი ამბობს ოკეი მე ჩავალ სტამბულში და რაღაცაია მე დაველოდები ამ შლეგ რუსეთის დიქტატორ პრეზიდენტს urbi et orbi მსოფლიო მიხვდა რომ რუსეთის და მისი შეშლილი ლიდერის იზოლაციის და მეტიც დამარცხების გარდა სხვა გზა სხვა ხსნა უბრალოდ მას აღარ აქვს რატომ მიხვდა იცით იმიტომ რომ პუტინმა კი თქვა რომ მე ის უკაცრავად გაიმართოს მოლაპარაკებები სტამბულშიო მაგრამ ზელენსკის შეთავაზებაზე უკვე თვალებზე აიფარა ხელი და ყურები დაიფსო და თქვა რომ არაფერიც არ თქვა ხო ის არ ჩადის სტამბულში და სტამბულშიო ჩასულიყო ტრამპი ჩამოვიდოდა და წესით ტრამპთან შეხვედრას პუტინი უნდა ეშურებოდეს პუტინი ყველაფერთან ერთად ჩემი აზრით უნიჭო კაცის არის აი ახლა აღმოვაჩინე რომ უნიჭოა იმიტომ რომ თუ ბურთი გადმოგდებულია შენს მოედანზე ამ არაჩვეულებრივი რეჟისორის ამ სცენარში ამ სპექტაკლის რეჟისორის კარგი გაგებით რეჟისორის ზელენსკის და თუ გნებავთ ესე ვიტყვი ზელენსკისა და დასავლეთის მხრიდან თუ მიერ შენს უნდა გეყოს ნიჭიერება წესით რომ ადეკვატურად უპასუხო თუ ზელენსკის და თუ დასავლეთს და მაგალითად ტრამპს რო ეთქვა პუტინს რომ მე ზელენსკის არა მაგრამ აი ტრამპს კი შევხვდები სტამბულში თუ ის ჩამოვა ბურთი ისევ გადავარდებოდა დასავლეთის მოედანზე უკრაინისა და დასავლეთის მოედანზე მაგრამ აკი გითხარით ის უნიჭო კაცია როგორც ჩანს მას ნიჭიერება არ ეყო რომ ამგვარი პასუხი დაეხვედრებინა დასავლეთისათვის და უკრაინისათვის შესაბამისად
სტამბულში არც აღარ ჩადის პუტინი, არ ჩადის არც თავისუფალი სამყაროს ლიდერი, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი, რომელსაც და აქ ერთ წინადადებას ვიტყვი კიდევ. ძალიან ხშირად ჩვენს მედიაში ვლადიმერ პუტინი როცა წერენ ჩვენი ჟურნალისტები, ავტორები, მას შორის ასევე Facebook მომხმარებლები, წერენ რომ ეს არის მას ქვია ვლადიმერი. არა, მას ქვია ვლადიმირი, მე ეს ანაკამდეც მithქვამს რამდენიმეჯერ აღვნიშნეს. ვლადივოსტოკ, აი აღმოსავლეთის მფლობელობა, ვლადიკავკაზ, ხო? ჩვენ ხო ვლადიკავკაზს არ ვამბობთ, ან ვლადევოსტოკს არ ვამბობთ, ჩვენ ვამბობთ ვლადიკავკაზ, ვლადივოსტოკ, ხო? ისევე როგორც ვლადიმირ ქალაქი, ხო? ვლადიმირი და სახელიც კი არის ვლადიმირი, ანუ სოფლიო მფლობელობა. მისი სახელი არის ვლადიმირი, რუსულად როგორ იწერება, ხო? ესე ამასაც ჩავხედოთ, თუ გნებავთ, ასეც იწერება, არა, გადავამოწმებ, არ გეგონოთ რომ არ გადავამოწმებ, რუსულად ავკრიფოთ. ვაიმე, აქამდე უნდა გადავემოწმებინა პუტინ. და აქ უკვე ავკრიფოთ ვლადიმიროვიჩ პუტინ, ანუ ვლადიმირის ძე, ვლადიმიროვიჩი პუტინი. მოკლედ ამ ვლადიმიროვიჩმა მეორე ხარისხოვანი პირები გააგზავნა სტამბულში და დააგდო დონე, აი შეგნებულად დააგდო და ამით დასავლეთს უთხრა არა მხოლოდ ის, რომ მე ომის გაგრძელება მწადია და ეხლა მე რაღაცეები რომ ვიბოძიალე, რამდენიმე ხნის წინ, რამდენიმე დღის წინ ეს მხოლოდ ფორმალობა იყო, არამედ ისიც რომ თქვენ რომ ჩამოდიხართ ეხლა რომ შეიკრიბეთ ყველანი და ანტალიაში საგარეო უწყებების ხელმძღვანელების მინისტერიალია, მათ შორის რუბიოც იქ არის და რო გაქვთ მოლოდინი რომ მე ჩამოვალ, ტრამპიც რომ ჩამოვიდეს, ფეხებზე მკიდია საბოლოო ჯამში ტრამპი ჩამოდის, თუ არა შევხვდებით თუ არა, მე ვაგდებ ამ მოლაპარაკებების დონეს, მე თქვენ პატივს არ გცემთ. ურბი et orbi ვაგრძელებ. ამ საჭადრაკო გეოპოლიტიკური პარტიის რეჟისორი ლაზიერად ქცეული პაიკი ზელენსკი თურქეთში იმყოფება. აქ წარსულში მაგ იმყოფებოდა, მიწერია იმყოფება. ხრატოა ზელენსკი ლაზიერად ქცეული პაიკი. დიახ, ამ საჭადრაკო პოლიტიკურ დაფაზე უკრაინის ლიდერი, ვინც არ უნდა ყოფილიყო ის, უკრაინის როგორც არა ნატოს წევრი ყოფილი საბჭოთა კავშირის რესპუბლიკის ლიდერი ვერ იქნებოდა ვერც ერთი სერიოზული ფიგურა ამ საჭადრაკო, იმიტომ რომ აქ თამაშობენ, მოდი ასე ვიტყვი, ლაზიერები, აქ თამაშობენ ეტლები, აქ თამაშობენ სერიოზული ძლავრი ფიგურები და ყველა სხვა ჩვენ პაიკებიც არა ვართ, ეგრე მაგის პასუხია. და ყველა სხვა პაიკი, ვინც კი ამ საჭადრაკო დაფაზე მოხვდება, აი ასე მაგალითად რომელი ქვეყანა დავასახელოთ ახლა და პოლონეთიც ან არის ან არ არის, გულახდილად გეტყვით, ასე მაგალითად ეტლი, ხო? ან ხედარი. არ ვიცით, არის თუ არა, შესაძლოა ისიც პაიკია, არა კი არა, ამცირებ ამ ქვეყანას, გაუმარჯოს ამ ქვეყანას, ძალიან ძლიერი ქვეყანაა და სხვა თუ არაფერი მსურველთა ქვეყნებში შედის, ხო, რომელსაც უნდა რომ გააგზავნოს უკრაინაში საკუთარი ჯარი, მაგრამ ამ მასშტაბის ქვეყნები ლაპარაკობენ, ხო ხვდებით? რუსეთი იქიდან რუსეთი, ჩინეთი, ჩრდილოეთ კორეა, ხო, ეს სამი მინიმუმ და კიდე სხვა აქეთ ხარეს შეერთებული შტატები, ბრიტანეთი, საფრანგეთი, გერმანია და ასე შემდეგ, არა, პოლონეთი ხდება ფიგურათა შორის, მსხვილ ფიგურათა შორის, ძლიერ ფიგურათა შორის. ხო და ზელენსკი იყო უკრაინა იყო პაიკი, მაგრამ უკრაინა ითამაშა ის საჭადრაკო გეოპოლიტიკური პარტია, რომ ის გადედოფლდა, გალაზიერდა და უკვე ორი ლაზიერით თამაშობს დღეს ამ პარტიას მსოფლიო არადემოკრატიული შავების წინააღმდეგ, ანუ ბანდიტების წინააღმდეგ, ანუ რუსეთის წინააღმდეგ. და ეცაც გეტყვით, აი გადმოხავს ასე მაგალითად ჩინეთი, ნელ-ნელა მისი ფერიც კი იცვლება, მერქი ურბი et orbi. ამ საჭადრაკო გეოპოლიტიკური პარტიის რეჟისორი ლაზიერად ქცეული პაიკი ზელენსკი თურქეთში იმყოფებოდა და ახალ ხაფანგებს უმზადებს, ახლა ესე ამ დროში წარმოვადგინოთ, ამ ღვრძო კაცს, ანუ პუტინს. დიახ, ყველაფერი იცის რომ პუტინი არ ჩავიდა, მაგრამ ყველამ იცის რომ ახალი დაშამათებისთვის ახალი სვლებია გასაკეთებელი, მათ შორის ლაზიერმაც უნდა გააკეთოს, მეორე ლაზიერმაც ტრამპის სახით და ასე შემდეგ. ურბი et orbi ქალაქს და სამყაროს. მაშინ რა მოხდება ახალი რეალობის გათვალისწინებით? მე თქვი ვკითხულობ ტექსტში, რომელიც აკითხარით, დღეს საღამოდან იქნება
ფორმულას ეთერში ეს ანონსი, ვფიქრობ საინტერესო. მაშ რა მოხდება ახალი რეალობის გათვალისწინებით და საკმაოდ სწრაფად შესუსტდება, ხო, ყალბი მშვიდობის მსურველთა რაოდენობა. ეხლა რა პოზიციები. ეხლა რაშია საქმე? შეერთებულ შტატებშიც არიან ყალბი მშვიდობის მოსურნეები, მათ შორის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაციაშიც კი ვიტკოფი, სხვა კი არაფერია, სხვა კი არავინაა, არაფერია მერქი. ხო, არავინაა. მაგრამ გათვალისწინებით იმისა, რომ პუტინს, უნიჭო პუტინს არც ნიჭიერება იყო ერთის მხრივ და აი ვირზე თუ ჯორზე შემჯდარივით არის და ამბობს რომ მე უნდა ჩავიდე კი არა არ ჩავდივარ თურქეთში არ ასდიდებითო და ომის გაგრძელება მინდაო შესაბამისად არგუმენტები იმათ ვინც ტრამპს ესაუბრება მშვიდობის დამყარების აუცილებლობაზე უსუსტდება და ძლიერდება მათ შორის მაგალითად სენატორ ლინდსი გრემის არგუმენტები ან სახელმწიფო მდივან რუბიოს არგუმენტები ან სხვათა არგუმენტები მაგალითად კელოგისა რომლებიც ამბობენ რომ უნდა დაწესდეს არნახული სანქციები რუსეთის წინააღმდეგ და არნახული სანქციების გამო ადრე თუ გვიან და შესაძლოა მართლაც გვიან რუსეთი იქნება მოხრჩობილი სხვათა შორის არნახული სანქციების პარალელურად ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი მიმდინარეობს უკრაინასთან დაკავშირებული პროცესია ესეც ერთგვარად შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის ისი თქვენ 90 დღით ამ ქვეყნებმა პრინციპში ეს სატარიფო ომი შეაჩერეს მოდი ასე ვიტყვი და 145%-დან დააგდეს 30-10%-მდე ტარიფები ექსპორტ-იმპორტზე ერთმანეთს შორის და ეს აიძულებს ან უბიძგებს ჩინეთს რომ სულაც აღარ გადაერთოს დიდ ბაზარზე განა არა მაგრამ რუსეთზე დიახ სინძინპინი მაინც გონიერი ის არ არის დემოკრატი მაგრამ ის მაინც გონიერი კაცია რომელიც ამ სოფლიო დინებებს ამ სოფლიო ტენდენციებს ხო ხვდება კარგად ხვდება და ეხლა ამერიკასთან და ევროპასთან ერთად დაახლოებულ ერთმანეთთან დაახლოებულ შეერთებულ შტატებთან და ევროპასთან შუბლით დატაკებას მას უმალ უჯობს რომ გასწიროს სწორედაც რომ პუტინი ესე გაგიჟებული თან არამართალი პუტინი ხო ესეც მნიშვნელოვანია ხო აქ სანჩინაძის ვამახვილებ ყურადღებას ირანთან დაკავშირებითაც პრობლემები ჩემი რწმენით ყოველ შემთხვევაში არ მოიფხრება ტრამპის ძალისხმევით მოკლედ გზა პირველი დრომიდან ეხა აქ გამოვჩამე სადღაც ურბი et orbi ხო ერვე ხარისხოვანი პირები გააგზავნა მეორე რომში და ეხა რა არის საინტერესო აქ კიდე მეორე რომს შეგდებულად ვახსენებ კონსტანტინოპოლი ანუ ისტამბული არის მეორე რომი პირველი რომი იყო რომის იმპერია ისიც თქვენ მეორე რომი იყო ბიზანტიის იმპერია და შესაბამისად კონსტანტინოპოლი და მესამე რომობაზე აი მესამე რომის სტარომობაზე ალბათ სწორი სიტყვა არ არის მესამე რომის სტატუსზე პრეტენზია კი აქვს ამ ორთავიანი არწივის გერბის მფლობელ რუსეთს რომელიც ღირია და ქსული მას ამტკიცებს რომ ის არის ქრისტიანობის ფორპოსტი დღიანი ანტიქრისტიანობის ფორპოსტია რეალურად ხო ქრისტეს მტერი სახელმწიფოა მაგრამ ქრისტიანობის ფორპოსტია დიდპყრობელია მისი საზღვრები საზღვრებს ბოლო არ აქვს ის უსაზღვროა რუსია რაღაც заканчивается нигде русский мир везде და ასე რაღაცებს ბოდავენ ესენი თავიანთი ფსევდოფილოსოფოსების თეორიებზე დაყრდნობით თუ თეორიების გამოყენებით განსაკუთრებით პოლიტიკური ელიტა და არა მხოლოდ დღევანდელი არამედ გუშინდელი პოლიტიკური ელიტაც მოკლედ შეპყრობილი ერი აი ხო გონია ბევრს რომ პატარა ერები არიან ეს დაკომპლექსი არა დიდი 140 მილიონიანი რამდენიმე ეროვნებისაგან შემდგარი სახელმწიფოც აი ესეთი დაკომპლექსებულ დიდპრობელური და რაღაცა შეჩვენებულია შეჩენილი აქვს ეშმაკი ამ თვალსაზრისით მეთქი ასე ვიტყვი და მას აქვს პრეტენზია მესამე რომობაზე ხო და აი პირველ რომში ნახეთ როგორი მიგნება გავაკეთე პირველ რომში ვატიკანში ანუ რომში მოდი ასე ვიტყვი ვატიკანი კი ცალკე სახელმწიფოა მაგრამ მაინც პეტრეს ტაძარში გაიმართა ისტორიული შეხვედრა. გზა პირველი რომიდან მეორე რომამდე, ანუ ისტამბულამდე გამოდის. იქ უნდა გამართულიყო ისტორიული შეხვედრა და ეს 26-ში შედგა ხო ეს შეხვედრა ტრამპსა და ზელენსკის შორის რომში, აი მეორე დიდი ამბავი ხდებოდა, ან მოხდება, ან უნდა მომხდარიყო მეორე რომში, ანუ ისტამბულში. და მესამე რომის პრეტენზიის მქონე სახელმწიფოს ლიდერი შლეგი მოკლე და მოკლეტვინა პუტინი მესამე რომის დიდპრობელი
მეორე რომში არ ჩადის ზუსტად ისე, როგორც არ ჩავიდა პირველ რომში, იქ ვერ ჩავიდა, იქ რო ჩასული ხო, რო იცოდეთ დაიჭერთ. აი ეს ამბავია. ახლა უკვე დანარჩენი ყველაფერი, ხო, რაზეც მე გავამახვილებ ყურადღებას, ცხადია რა მოხდება, იმაზე ვინ შეხვდება ვის და ასე შემდეგ, ხო, რა საკვირველია მნიშვნელოვანია. ყოველდღიურობისთვის მნიშვნელოვანია, დეტალებია მნიშვნელოვანი, რაზე ვერ მოილაპარაკებენ და არა მოილაპარაკებენ მხარეები, რა სიტყვის რუსეთი ამთავითვე გეტყვით. აი შეხვედრა არ დაწყებულა კი არა, ეხლა იწყება. ხო, აი ეხლა როცა ვიდეოს ნახულობთ, ხო, იმ მომენტში უკვე დაწყებულია. თუ დაიწყება საერთოდ ისიც. ხო, რა დონეზე დაიწყება რუსეთის წარმომადგენლები, მერვე ხარისხოვანი ტიპები იტყვიან, რომ ისიც რა ომის მიზეზების აღმოფხვრა და თითხოვს რომ დენაციფიკაცია, ნუ ბულშიტ, სისულელე, სიგიჟე. ხო, არავინ ამაზე არ წახვება. კონცეპტუალურად ხდება ის, რაც გიამბეთ, კონცეპტუალურად აი რა ხდება, მეთქი ამის თქმას ვცდილობ და მე მგონი მოვახერხე კიდეც. მოკლედ, ბევრი რო არ ვილაპარაკოთ. ურბი et orbi, ქალაქს და სამყაროს ლევანმა მე შემთავაზა სხვაგვარი თარგმანი პაპის 20 აპრილს წარმოთქმული სიტყვი, პაპის სიტყვისა წარმოთქმული არ არის, იმიტომ რომ მას არ უთქვამს და აი ნახეთ ლევანისეული თარგმანი ასეა. დაემკვდრეთით აღდგარმა ქრისტემ, მიმადლოს ომისაგან ტანჯულ უკრაინას საღდგომო საჩუქარი მშვიდობისა და უბიძგოს ყველა მხარეს, უბიძგოს ყველა ჩართულ მხარეს ძალისხმევისაკენ, დამყარდეს სამართლიანი და გამძლეო ლევანი ესე ამბობს, ალბათ ესეც სწორია და ეს სწორია. მშვიდობა, ხოლო რაც შეეხება ურბი et orbis ქალაქსა და ქვეყნიერებას, ასე სარგბის ლევანი, რომელსაც მე უდასტურებ პატივისცემას, ნებისმიერ შემთხვევაში მიადევნეთ თვალყური, არა მხოლოდ ჩემს ვიდეო ბლოგებს, არამედ პირველ ყოვლისა, რა საკვირველია, რაღაც დრო ჩემი კი არა, ადრო ჩემი ვიდეო ბლოგებია, მიადევნეთ ამ დინამიკას, არნახულ დინამიკას, საბჭოთა კავშირი რომ ინგრეოდა, მთელი პასუხისმგებლობით ვამბობ, ესეთი დინამიკა მაშინაც კი არ იყო, როგორ არ იყო, ვინმე მეტყვის, ბერლინის კედელი ჩამოინგრაო, მართალი ბრძანებაა, განა არა, ბერლინის კედელი ჩამოინგრა, განა არა, სოცბანაკი დაიშალა, განა არა, საბჭოთა რესპუბლიკები განთავისუფლდნენ, განა არა, ასეა, მაგრამ დინამიკის თვალსაზრისით, კარგით თუ გდებავთ სხვაგვარად ვიტყვი, ტოლს არ უდებს ჩვენი დღევანდელი მოვლენები იმ 95 წლის წინანდელ მოვლენებს და 80 წლის წინანდელ მოვლენებსაც 80-85 წლის წინანდელ მოვლენებსაც, ანუ მეორე მსოფლიო ომის პერიპეტიებს და იქ გამართული კონფერენციები, თეირანი, პოცდამი, ხო, იალტა, რაღაც ამბებია, ხო? ისევე როგორც ამბებია 90-იანი წლების და 80-იანი წლების მიწროს 90-იანი წლების დაწყებაში და ახლაც ამბებია და ამ საჭადრაკო გეოპოლიტიკურ კომბინაციებში პუტინი დავამწუხროთ ქართველი რუსები ბიძინა ივანიშვილი, ირაკლი კობახიძე, შალვა პაპუაშვილი, მამუკა მდინარაძე, ნინო წილოსანი, დიმიტრი სამხარაძე, თეა წულუკიანი, სოზარ სუბარი, კიდე გამახსენეთ ვინმე რა ამათგან. სხვები და სხვები მოკლედ, ხო, ისა. აღარ მახსოვს რა. ამას ერთ გალაქტიონთან დაკავშირებით თუ დაურეკე. გურამ მაჭარაშვილი და კიდე ვინმე გამახსენეთ მეათე გამახსენეთ. ისა მაკა ბოჭორიშვილი. დავამწუხროთ. მარცხდება თქვენი რუსეთი მეგობრებო, მარცხდება.